Ქვეყანაში კი პირველი უცხოელი ტურისტები შემოვიდნენ საფრანგეთიდან და გერმანიიდან. ეპიდემიოლოგიური სურათი იძლევა იმის საშუალებას, რომ საქართველოს ტურისტები მიიღოს იმ ქვეყნებიდან, საიდანაც მინიმალურია კორონავირუსის გავრცელების საფრთხე. გარდა ამისა, საქართველო მიიღო 2700-მდე განაცხადი იმ ბიზნესმენების მხრიდან, რომლებსაც ხანმოკლე პერიოდით სურთ ჩამოვიდნენ ჩვენს ქვეყანაში საკუთარი ბიზნეს საქმიანობისთვის. ასეთ შემთხვევაში ისინი საკარანტინო ვალდებულებისგან თავისუფლდებიან, იმ შემთხვევაში თუ გარკვეული პერიოდულობით ისინი ჩაიტარებენ საკუთარი სახსრებს PCR ტესტირებას და სიახლეა ის, რომ ქვეყანა მზადაა ბიზნეს ვიზიტორებს ახალი გრძელვადიანი პლატფორმა შესთავაზოს უცხო ქვეყნებში საქართველოდან დისტანციურად სამუშაოდ. Ჩვენ აგვისტოს თვეში რეგულარული ფრენები ნაწილობრივ გავხსენით, დაფრინავს ლუფთანზა, მიუნხენის რეისები სრულდება. Air France პირველი რეისი 9 აგვისტოს ჩამოფრინდება, აერზენა ასრულებს კომერციულ ჩარტერებს, 16-მდე კომერციული ჩარტერი არის დაგეგმილი თვის განმავლობაში, აი სულ ახლა ხან მაგალითად პარიზის რეისი ჩამოფრინდა და გარდა ამისა ჩვენ ვაგრძელებთ მოლაპარაკებას სხვა კომპანიებთან უკვე არამარტო აგვისტოზე, არამედ სექტემბრის თვეზე წარმატებით ამოქმედა ბიზნეს ვიზიტორების პლატფორმა. 2700-მდე განაცხადი არის სხვადასხვა ქვეყნებიდან, მათ აქვთ უფლება, რომ კარანტინის გარეშე თავისი ხარჯით ჩაიტარონ გარკვეული პერიოდულობით PCR ტესტები. ეს ჩვენთვის არის უსაფრთხო და გარდა ამისა ეს გვაძლევს საშუალებას, რომ არ შენელდეს ბიზნეს პროცესი, არ შენელდეს ინვესტორებთან ურთიერთობა. მუშაობთ იმაზე, რომ შემდგომი რეისიც უახლოეს პერიოდში დავაორგანიზოთ, დავეხმაროთ სტუდენტებს, რომ შედარებით შეღავათიან ფასად, სუბსიდირებულ ფასად გაემგზავრონ და შეძლონ იმ თავისი უფლებით სარგებლობა, რასაც ნიშნავს მოკლევადიანი დასაქმება გერმანიაში. გუშინ შესრულდა პარიზის რეისი, ბორტზე იმყოფებოდა 88 ადამიანი, საიდანაც აბსოლუტური უმრავლესობა რეალურად იყვნენ ტურისტები, რომლებმაც ბუნებრივია კარანტინის გარეშე დატოვეს აეროპორტი და ახლა უკვე მოგზაურობენ ჩვენს ძალიან ლამაზ ქვეყანაში. იგივე პრინციპი გავრცელდა მიუნხენის რეისზე. დიამაყით შემიძლია გითხრათ, რომ 10 მარტიდან ჩვენ დაახლოებით 50,000-მდე ადამიანს ვუმასპინძლეთ კარანტინში. პროექტში ჩართული ყავდა 154-მდე სასტუმრო, რაც ნიშნავს იმას, რომ ერთობლივი ძალები ჩვენ შევძელით და ამდენი თვის განმავლობაში დასაქმებული იყო 3,300 მეტი ადამიანი. Ასე რომ ქვეყანაში ტურიზმი ნელ-ნელა იღვიძებს. დღეს ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ იმ ხუთი ქვეყნის გარდა, რომელთანაც საქართველოს აქვს საზღვარი გახსნილი და ეს არის ბალტიმადის ქვეყნები და ასევე გერმანია, საფრანგეთი, გამორიცხული არ არის მას სხვა ქვეყნებიც დაემატოს ეპიდვითარების გათვალისწინებით. თუმცა მანამდე ასევე მიმდინარეობს მოლაპარაკებები ავიაკომპანიებთან, არა მხოლოდ აგვისტოში, არამედ სექტემბერშიც ფრენების აღდგენის თაობაზეც.